ფოთვა, სტრესი, უძილობა, ფსიქოემოციური აშლილობა. ეს თითქმის ყველა აბიტურიენტის მოსამზადებელი პროცესის თანმხლები ყოველდღიურობაა. სპეციალისტები ამბობენ, რომ დაძაბულობა აქვეითებს აბიტურიენტის პროდუქტიულობის დონეს და ხელს უშლის მათ შესაძლებლობების ბოლომდე რეალიზებაში. ხიდის გავლაში სკოლის მოსწავლეობიდან სტუდენტობამდე აბიტურიენტების კლუბი დაგეხმარებათ. ალტე უნივერსიტეტის ახლად წამოწყებული პროექტის მიზანი სწორედ დატვირთული გრაფიკის ფონზე აბიტურიენტების სოციალიზაციაში, პროფესიის არჩევასა და ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის მომზადების პროცესში დახმარება. ჩვენ გუჩერადად დარწმუნებულები ვართ, რომ უნივერსიტეტი და სკოლა ერთმანეთს გასეთი გამიჯნული არ უნდა იყოს და უნდა არსებობდეს გარკვეული ტიპის ხიდი უნივერსიტეტებსა და სკოლებს შორის, რაც გაუადვილებს მოსწავლეებს, აბიტურიენტებს იმ გზის გავლას, რომელიც მათ უნდა გაიარონ სკოლის სივრცის დატოვების შემდეგ სრულად ახალი საუნივერსიტეტო სივრცეში მოხვედრამდე. ეს გზა არ არის მარტივი, ბევრი ემოციებით არის დატვირთული, საკმაოდ რთულია, სტრესულია, თუმცა ჩვენ გვჭირდება, რომ სწორი მიდგომებით, სწორი დახმარებით შეგვიძლია ძალიან გავუმარტივოთ ამ პერიოდის გავლა აბიტურიენტებს. აბიტურიენტების კლუბში მოხვედრილ მოსწავლეს პროფესიული ორიენტაციის შეხვედრებზე დასწრების საშუალება ეძლევათ. ეს კლუბი იმათთვისაა, ვინც პროფესია უკვე აირჩია, იმათთვისაც, ვისაც ჯერ არაურჩევია მომავალი პროფესია და სწორი მიმართულების მიცემა სჭირდება. შეხვედრების საკუთარი თავის უკეთ გაცნობას, შესაძლებლობების უკეთ დანახვას ემსახურება და მონაწილეებს უმარტივებს მიმართულების აღებას კონკრეტული სფეროსკენ. იმიტირებული გამოცდები, საგანმანათლებლო კონკურსები, სტრესის მართვის ტრენინგები და ბანაკებიც აბიტურიენტების კლუბის შემადგენელი ნაწილია. კლუბის მიზანი არის, რომ აბიტურიენტებს შეუმსუბუქოთ ეს პროცესი, რაც არის ძალიან რთული, ძალიან დამღლელი და ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად, რომ ეს პროცესი ჩვენთან ერთად იყოს ძალიან მხიარული და ამავე დროს იყოს მრავალფეროვანი. გვაქვს ძალიან ბევრი კარგი მათზე მორგებული პროექტები, მცირე მასშტაბიანი ტრენინგები, ვორკშოპები სხვადასხვა თემაზე, რომელიც აბიტურიენტებასთან არის დაკავშირებული, ასევე მენტალური ჯანმრთელობის სესიები, ციფრული უსაფრთხოების სესიები, ყველაფერი, რაც მათი ასაკისთვის მნიშვნელოვანია. გამომდინარე იქიდან, რომ ეს მათთვის ყველაზე დატვირთული პერიოდია, ჩვენს გავითვალისწინეთ და გადავწყვიტეთ, რომ შეგვეთავაზებინა ისეთი სერვისები, რომელიც მათთვის ხელმისაწვდომიც იქნებოდა და საინტერესოც ამ პროცესში. აბიტურიენტების კლუბი მხოლოდ გამოსაშვები კლასების მოსწავლეებისთვის არაა. სტუდენტური ცხოვრებისთვის მოსამზადებელი პერიოდი კლუბში გაწევრიანების მსურველებს შედარებით დაბალი კლასებიდანვე შეუძლიათ დაიწყონ. პერსონალური კონსულტანტის სერვისები თითოეულ მათგანზე მორგებული და გათვალისწინებულია. პირველი გაცნობითი სახის ღონისძიება ალტე უნივერსიტეტში უკვე გაიმართა. ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს იმ მხრივ, რომ პირველ რიგში სტრესის მართვაში გვეხმარებიან, მომზადებაში გვეხმარებიან და ყველაზე დიდი პლუსი ის აქვს, რომ არა მარტო აბიტურიენტებს, არამედ მე-10 და მე-11 კლასელებსაც გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ წინასწარ გავიაროთ და თუნდაც იმ სტრესთან მოვახერხოთ შებრძოლება, რაც შემდეგ წლებში გვეულდება. ვფიქრობ, რომ ეს პროგრამა მე-11 კლასელებისთვის და მათ შორის ჩემთვისაც საკმაოდ კარგი იქნება, იმიტომ რომ იქნება განტვირთვის საშუალება და მით უმეტეს დაგვეხმარება სტრესის მოცულებაშიც და კიდევ ბევრ რამეში, ასევე როგორც ვიცი, აქვთ იმიტირებული გამოცდები და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი იქნება. დღევანდელი შევაჭრილობებით ხვდები, რომ უკვე ძალიან დიდი თავგადასავალი გვალის. ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში პირველი ასეთი პროექტი გულს არც რეგიონში მცხოვრებ სკოლის მოსწავლეებს დაძღვეც. აბიტურიენტების კლუბში გაწევრიანება საქართველოში მცხოვრებ ნებისმიერ სკოლის მოსწავლეს შეუძლია. კლუბი კი რეგიონებში აბიტურიენტებს თავად მიაკითხავს. ჩვენი მთავარი мотиваცია იყო ის, რომ ხშირ შემთხვევაში რეგიონებში ხელმისაწვდომი არ არის ეს სერვისები ისე მარტივად, როგორც თქვათ თბილისში, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ კლუბის კონცეფცია ყოფილიყო, რომ ჩვენ ვიქნებით ყველგან ყოველთვის და მათ ექნებათ საშუალება, რომ ყველა ეს სერვისი სრულად უფასოდ მიიღონ მთელი საქართველოს მასშტაბით. და ბოლოს, როგორ უნდა გახდეთ აბიტურიენტების კლუბის წევრი. ამისთვის მხოლოდ სოციალურ ქსელში აბიტურიენტების კლუბის ჯგუფში გაწევრიანებაა საჭირო. ან ალტე უნივერსიტეტის გვერდზე შესვლა, სადაც ელექტრონული სარეგისტრაციო ფორმატი დაგხვდებათ. რეგისტრაციის გავლის შემდეგ კი თქვენ ავტომატურად აბიტურიენტის კლუბის წევრი გახდებით.